მოთხოვნაზე ის იყო, რომ გუშინ მომიგზავნა ესეთი პიროვნება და მითხრა ადმინისტრაციულ წესით დაგждით. ესე იგი დასაჯენად მოვიდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რაცო? შენ ცხოვრებაში პირველად მივეცი ხმა, იცი, ბიძინა ივანიშვილი და დასაჯენად და ჩემი პირიქით გაჭერა უნდა ჩემი ხალხო, ესეთი მე არაფერი გამიგია. რა უნდა ამ კაცას, ვისთვის მოვიდა? თუ არ შეუძლია შეასრულოს ის, რასაც სამართალი ქვია, რასაც კანონი ქვია, მაშინ გადადგეს ბატონო და სხვა გამოჩნდება ადამიანებო, რა ხდება ეს? საქართველოს ბოლოს და ბოლოს ქართველი უნდა მართავდეს, მეტ არაფერს აღარ ვიცი. და მე ასევე მინდა მოვგადო ხალხო, ომის ვეტერანი დეზერტირი ოფიცერი ქალი უგდივარ ქუჩაში. და ისე იძულებული ვრცები მე ახლა მივმართავ მიხეილ სააკაშვილს, დავაკრავ იმ წერილს, რაც არის და იმაზე უნდა ბიჭებო სააკაშვილმა მიალბანა პრეზიდენტი ის არის მე თვითონ წუთს ვეკოხდი პრეზიდენტს ხო? ნუ შევხსნენ ეს ავდგები მიმართვამო მოქალაქეობა უნდა არ მინდა ეს მოქალაქეობა აღარ მინდა მომიეშვილონ ხალხო საზღვარგარეთ ემიგრანტები ვინც ხართ, ვისაც საშუალება გაქვთ, ვისაც ბიზნესი გაქვთ, გაგვიყვანოთ იქედან მთელი ოჯახი. მიყინვების გაუსაძლისი ყინვაა. 12 დღეა ვიყინვებით, შიგნით ოთახში, სამორიგო ოთახში და არ შევიშვებ, ხუთი წუთი არ დამაჩერებს. კვდები ხალხო მომეშველეთ მეთქი. ხუთი წუთი არ შემიშვეს შიგნით. წყალი კი ახლა წყალს დაგალირიებენ, რაც მინდა მაგათი წყალია. და ისევ სახელმწიფო გვეხმარება და ისევ ის გვეხმარება რა დახმარებებიც გვქონდა ჩვენ პური იყოს რაც იყო ის ბერაჩემით არის დაწოდება და იმაშობა რა ქვია ეს არის ჩემი ისა ოცნება ამას ქვია ქართული ოცნება ადამიანო. მე ოცნება კი არ მინდა მე რეალობა მინდა და მე სამართლიანობა მინდა და ჩემი სამართალი მე ყველაფერს მიგვიყვება და ბინას ტახტს კარს მერაბი კიკაბიძე კობაღუსკაია ვალერი ომანაშვილი შესული გამოიყვანოს კეთილი იყოს ბიძინა ივანიშვილმა და შემისწვალოს ჩემს ტახტში, რომელიც მე კანონით მეგვეცვა და როგორც ომის ვეტერანს და აფხაზეთის ომის ვეტერანს და რეზერვის ოფიცერს. მე გემნილი არა ვარ, მე ზღვის წინან წავედი, მე 90 წელს მოსკოვით დავტოვე, ჩამოვედი, ჩემი შვილები აქ ჩამოვიყვანე, აი ესე საშინელ საქართველოში და დღესდღეობით ისაო თუ რო დაგეხმარა შენო, მე რო სხვებიც მოვა აქ, მოდით ხალხო, დეზილუნდება ხალხს გულში გადაეცვა და გულს გადავაჩინეთ ის ქალი მე. აი ასეთი საშინელებებს გვეყვება, გამოდის ხალხი, თვითონვე მოდით აქ ხალხი, მთელი ზენტაფონი იყო მოსული. მე კი არა მოყვარს ეს ხალხი, ხალხს გაჭირვებას ამოყვარს ხალხი. ხალხმა იცით რატომ იცა ბიძინა ივანიშვილი, სხვა მილიარდერი ვარ ვიძახო და მე მილიარდებისთვის არ მისია, მაგრამ კეთილი ინებოს და ადგეს პასუხი გამეცეს ადმინისტრაციული კი მე მიჭირავს აქ ეს თავის.